საუბრობთ კომედიაზე, კომედიაზე ლიტერატურაში, ამ შემთხვევაში გადაცემის დასკვნით მონაკვეთში გვესტუმრა მაია ჯალიაშვილი, ფილოლოგიის დოქტორი, შოთა რუსთაველის სახელობის ლიტერატურის ინსტიტუტის მთავარი მეცნიერ თანამშრომელი, ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი. მოგესალმებით, მოგესალმებით მოგზანებისთვის. Modit პირველ რიგში ვთქვათ იმის შესახებ, თუ რა სჭირდება მწერალს იმისთვის, რომ კომედია შედგეს. Კი ბატონო, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისათვის, ძალიან საინტერესო თემა არის. Ბევრი რამ სჭირდება, უპირველეს ყოვლისა, ნიჭი სჭირდება, როგორც ნებისმიერი ჟანრის მწერალს, მაგრამ თუ გადაწყვეტს რომ დაწეროს კომედია, უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, ჟანრის კანონებს უნდა გაეცნოს. Ამ კანონებს ქმნიან ლიტერატურის თეორეტიკოსები და რა თქმა უნდა, თვითონ მწერლები. ვთქვათ, არისტოფანემ შექმნა თავისი კანონი, მოლიერმა შექმნა თავისი კანონი, ჩვენთან ქართულ ლიტერატურას შეიძლება ვთქვათ, რომ გიორგი ერისთავმა, ანტონომმა, აქვსენტი ჩაგარევმა, ნუ მეტნაკლები სიძლიერის კანონები, რა თქმა უნდა, და ამას უნდა იცნობ ეს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ყველა კანონი უნდა დაიცვას. როდესაც არსებობს კანონი, ესე იგი არსებობს მისი დარღვევის შესაძლებლობაც, განსაკუთრებით ჩვენს დროში, როდესაც არაფერს არ აქვს ზოგადად ჩარჩოები და დღეს მეტაჟანრული ტექსტები იქნება ნებისმიერ სფეროში და მათ შორის რა თქმა უნდა ლიტერატურაში. ეხლა შეიძლება თქვენ თქვათ, რომ თქვათ ეს კანონები გაითვალისწინოთ, მაშინ სად არის ეს არაცნობიერი პროცესი, ხო? არაცნობიერი რა თქმა უნდა თავისთავად მონაწილეობს ამ ყველაფერში, მაგრამ გონიერი დამოკიდებულება ყველა საქმესთან და მწერლობაც არის საქმე, უნდა იყოს აუცილებელი და მნიშვნელოვანი. სხვადასხვა აგაკი ხუმრობდა, დიდი ხანია წერდა, ერთხელაც ბუზისთვის არ მომიკრავს თვალიო, არა და მის შემოქმედება მართლა ისეთია, რომ გონია, რომ მხოლოდ და მხოლოდ ზეშთაგონები წერს. ესე იგი, ჟანრის კანონები ვახსენეთ. აუცილებლად უნდა კარგად იცნობდეს ძალიან ადამიანს, ადამიანურ ხასიათებს უნდა იცნობდეს, იმიტომ რომ კომედიისთვის ბევრი რამ არის დამახასიათებელი და მათ შორის ორი ძირითადი ხასიათებელია. უნდა მან შექმნას კომიკური ეფექტი ერთი ხასიათების დახატვით, ესე იგი კომიკური ხასიათების დახატვით და მეორე სიტუაციური კომიზი უნდა შექმნას და ორივესთვის აუცილებელია, რომ ადამიანებს იცნობდეს, დაკვირვების უნარი ქონდეს, წარმოსახვის უნარი ქონდეს, აინტერესებდეს სხვადასხვა ხელობის ადამიანები, იმიტომ რომ ეს ხასიათების ფერადოვანი პალიტრა რომ იყოს იმ კომედიაში, რომელსაც ის შექმნის და რა თქმა უნდა ის კარგად უნდა იცნოს ეპოქას. ზოგადად კომედიას უხდება და როდესაც ის ასახავს თანამედროვეობას, იმიტომ რომ როგორც ტრაგედიაში, ასევე კომედიაში, როგორც არისტოტელე წერდა, ან ჩვენზე უკეთესი ადამიანები არიან, ან ჩვენნაირი ადამიანები, ან ჩვენზე უარესი ადამიანები. და ამიტომ როდესაც მაყურებელი ზის თეატრში, ან კითხულობს, სწორედ აი ამგვარი ფიქრები აღეძრება მას, რომ რამდენად გავს, რამდენად მასზე უკეთესია, რამდენად უარესი და ამიტომ თანამედროვე თემები უნდა იყოს, პრობლემები უნდა იყოს, დილემები უნდა იყოს, მოკლედ ეპოქი სულს უნდა შეიგრძნობდეს. ეს იმას არ ნიშნავს, რომ საზოგადოებამ უკარნახოს მაინც და მაინც თემები, მაგრამ დაკვირვებული ადამიანი უნდა იყოს. ენა არის ძალიან მნიშვნელოვანი. როგორც ვაჟებშაო ამბობდა, ენა არის მწერლის სული. უფრო ხატოვნად ამბობდა, განსახურდია, რომ ფუნჯივით უნდა გამოიყენოს ენა მწერალმა. და ენა იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ჯერთი იქ უნდა შექმნას დიალოგები, რაც აუცილებელია კომედიისთვის, მონოლოგები და პოლილოგები, როდესაც რამდენიმე ერთად ლაპარაკობს. და ამ მონოლოგში უნდა გამოიკვეთოს, აი ამ ენობრივ სტრუქტურაში, ვთქვათ, მისი ხასიათი. ამიტომ მან ზომიერად უნდა გამოიყენოს, ვთქვათ, დიალექტიზმები, თუ რომელიმე კუთხის პერსონაჟს ხატავს. ასევე ჟარგონი და რა ვიცი, ყველა სხვა ის ეფექტი, რომელსაც იყენებს წერალი. კომედიაში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მახვილ გონიერება მწერლისა. კარგად უნდა ისოდეს ანდაზები, ხატოვანი გამოთქმები, მეტაფორულობა უნდა შეიგრძნოს, იმიტომ რომ კომედიაში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ეს ორაზროვნება, ზოგადად ნათქვამისა. სხვათა შორის, აკაკი ბაქრაძე შენიშნავდა ასეთ მნიშვნელოვან რამეს, რომ ვაკვირდებიო ჩვენს სპექტაკლებსო, შევნიშნე ასეთი არასწორი ტენდენცია, რომ როდესაც მაგალითად პერსონაჟი ლაპარაკობს რაიმე ამაღლებულზე, რაღაცა პათეტიკურზე, იქ აუცილებლად ურჩევენ ან მოხეურკილოს, ან ხევსურკილოს და როდესაც თქვა თუნდა რომ რაღაცა კომიკური გამოხატონ ენობრივ დონეზე თუ ხასიათის დონეზე, მაშინ გურულ პერსონაჟი ირჩევენ ან რაჭველ პერსონაჟს და აი ესეთი კლიშეების შექმნა, რაღაცა სტერეოტიპების შექმნა, რა თქმა უნდა, მას არასწორად მიაჩნდა. ასე საინტერესო
interesează rodis ikceva comediam tserlistvis ertkvar iaragat da rodis ubralot adamianebis gakhalisebis instrumentat. Kho, esi igi iaragat mashin ikceva rodesats is dartsmundeba ro amisi zala aks, ai cheulebri iaragit ro aviqot, ara tu tavdajerebuli ar aris adamiani, sheileba ver gamoiqenos da ver gaisrolos. Ase es tavdajerebuloba martebs da unda tsarmoidginos ris iaragat sjirdeba. Ziritadat mai tserlebi adamianebis neobrivi neobriu gakelshi shobilebaze pikroben. Svatishois Platoni tserda rom ertsnairad kargad unda tserdes adamiani komediasats da tragediasats da orivesan ari dakavshirebuli es katarzisi. Da ganzakutrebit ai chvenshi komedia rodesa qualda 19 saukunis 40-iani tslebidan, khom, rodesats movida Georgi Eristavi, shemdeg Zuraba Antonovi, Aksentitsagari da ra periodia esa. 1801 წლიდან საქართველოს დაკარგა თავისუფლება და დამოუკიდებლობა, არის კოლონია, დაჩაგრული, დაბეჭავებული და აი ამ ხალხს ჭირდება რაღაცნაირად გამოღვიძება. ამიტომ წერლებმა დაისახეს მიზნად, აი სწორედ ამ თაობამ, გიორგი ერისთავის თაობამ, რომელმაც აი ეს კომედიის ჟანრში იმუშავა ძალიან ბევრი, რომ იდეოლოგიურ იარაღად ექციათ. ესე იგი ეროვნული ცნობიერება აემაღლებინათ, აი ეს დარღვეული ცნობიერება და რეალურად წერლობას დააკისრეს ორი მთავარი ამოცანა და შემდეგ ეს ილია მაიღო ამის სადავეები და უფრო გამოკვეთა ეს ყველაფერი, რომ ერთი, რომ საქართველოს რაიმე გზით მოიპოვოს თავისუფლება, დამოუკიდებლობა და ამაში წერლობამ თავისი როლი შეასრულოს და მეორე ეს არის სოციალური problemă. Ei, cum niște alian niște alovani instrumente mașină, am tăvii suple bis când s-a lansat. Literaturista, teatris, tânăr. Dia, dia, da. Gior, da, s-a interesat. Erti pact istoriul imovlenaro. Atasul a sormozdat, s-a sacatulosit. Teatrul Shakespeare, პირველი ესეთი დასი, ევროპული ტიპისა, და პირველი სპექტაკლი იყო კომედია, გიორგი ერისთავის გაყრა, რომელიც გიმნაზიის შენობის თეატრში დაიდგა. Და გიორგი ერისთავი ბევრკენს ნიშნულოვან საქმეს აკეთებდა ზოგადად ერისათვის, ეს ადამიანია, რომელიც 1812 წლის შეთქმულებაშიც მონაწილეობდა და გადასახლებულიც იყო და ცისკარი დაარსა და აი მისი კომედიები ხელს უწყობდა იმას, რომ ჯერ ქართული ენა გაეგონა მაყურებელს სცენიდან და იმიტომ რომ არც დაარესმოდა ეს ენა, არც სასამართლოში რომ მივიდო და არც სკოლაში რომ მივიდო, არც ეს საჯარო დაწესებულებაში და ეს ენა უნდა გაეგონა და რა თქმა უნდა იმ პრობლემების შესახებ უნდა მოესმინა. Და პირველი, როგორც გითხარით, პირველი კომედია რომელიც დაწერა სხვა იყო, ეს იყო შეშლილი და მეორე რომელიც დაიდგა ეს იყო გაყრა. Და რა თქმა და ის ცდილობდა რომ ისეთი პრობლემები წარმოეჩინა რომელიც აქტუალური იყო მაშინდელი საზოგადოებისთვის. ეს მაგალითად ეს იყო გაუნათლებლობა, ფუქსავატობა, უდარდელობა, სიძუნწე, ფლანგველობა, არ ვიცი ის პრობლემები რომელიც კონკრეტულ ეპოქასთანაც არის დაკავშირებული და თანვე რა თქმა უნდა რაღაც მარადიული ღირებულებები. აა ძალიან აქტიურად ითარგმნებოდა ამ დროს ვთქვათ მოლიერის პიესები, ეხლა მოლიერი დავასახელე და სხვა ისეთი სახელებიც რომელიც დღეს შეიძლება ისე კარგად არ ვიცოდეთ და მწერალი სხვათა გიორგი ერისთავი თვითონაც მონაწილეობდა ამ თავის აწერილ პიესებში და სპექტაკლის ბოლოს გამოდიოდა და აუცილებლად რაღაც ზნეობრივ სენტენციას ამბობდა და ახლობით ამგვარს, რომ მე ესე იგი ჩვენ ყურადღება გავამახვილეთ რა ჩვენ გვჭირს მრუდე და ჩვენ ახლა გამოვასწოროთ, ოღონდ თქვენ გამოვასწოროთ, არა მე უნდა გამოვასწორო. Და რა თქმა უნდა აი ამ სატირის, გროტესკის, იუმორის, ირონიის გამოყენებით, აი სიცილით ასე ვთქვათ, უნდა დაფიქრებულიყო მაყურებელი აი პრობლემებზე, რომელიც მას ჭირდა. ესე იგი იმ სოციალურ გარემოზე, იმ სულიერ ზნეობრივ პრობლემებზე, აი მაგალითად შეშლილში დახატული არის მაშინდელი საზოგადოება. შეშლილად გამოცხადებული ახალგაზრდა ქალი, რომელსაც რუსეთში აქვს მიიღებული სწავლა განათლება, ამიტომ შედარებით მეტ თავისუფლებას ავლენს სხვა თანატოლებისაგან, ასე ვთქვათ, გამოსვლას სცილობს ამ ჩაკეტილი პატრიარქალური სივრციდან და ვთქვათ უნდა რომ
vinț ugars imas mistkhovdes, ara da vinț ugars is ari poeti, romelits masa ganatlebuli katsia da tavidan am khalis ojaks miachnia ro ki gamodgeba es sasamartloshi imushaobs, arzebs daser, daser shemosavali ekneba, magram ara ak am kats es interesebis aertot da amitomats es igi gadaqveten ro kheli sheushalon am khortsinebas da svatashoris ik megobrebi urcheven aya ojakhis megobrebi am ojakhs rom იცი რა ის შეუხედავიც არის ეს ის რომ დაიწუნეს იმ საქმიანობის გამო შეუხედავათაც გადაიქცა ერთბაშად და იქ რა თქმა უნდა ჩართული არის რაღაც პოეტად გამოიყვანა გიორგი ერისთავმა იქ რაღაც ლექსებიც არის ჩართული და იქ სოფლიო ლიტერატურის ძალიან ცნობილი მაგალითებია გახსენებული, როგორ უდიერად, უპატივცემულოდ ეპყრობიან შემოქმედებს, ხო, რომელთაც ესე ერთი შეხედვით ისეთი სარგებელი არ მოაქვთ, ხო, ოჯახისთვის, მაგრამ მათი არსებობა აუცილებელია ზოგადად კულტურისათვის, ხო, ვერ დაინახავ რაღაცა პრაგმატულს, მაშინვე შედეგს, ეს რაღაც გრძელვადიან იმაზეა გათვლილი და ესე მაგალითად დანტე განდევნეს, თავი რომ დაიმშვიდოს, რა თქმა უნდა, დანტე განდევნეს, ასევე კიდე ბაირონს ათას რაღაცას უგონებს და გამოდის ამ პიესის მიხედვით, რომ რაღაც ღირსება გამოდის ადამიანის საჭირი. ესე იგი, თუ ღირსეული ხარ, ვერ ეწერები იმ საზოგადოებაში, ხო? ახლა რაც შეეხება გიორგი ერისთავის გაყრას, რომელიც ქრესტომათიული არის, აქაც სხვათაშორის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პირველად გამოიყენა გიორგი ერისთავმა თერგდალეული, ეს თქვენ კარგად იცით, თვითონ სახელი თერგდალეული. თავიდან იყო ძალიან კომიკურად გამოყენებული. მოკლედ, სამი ძმა უნდა გაიყოს და აქ, რა თქმა უნდა, მოაჩინა ეს ძველი თაობა, როგორ გადის ამ საზოგადოებრივი ასპარეზიდან, მოდის ახალი თაობა. რეალურად ახალ თაობას უნდა მოქონდეს ხო პროგრესული იდეები, თან ეს ახალგაზრდა მესამე ძმა უმცროსი არის განათლებული, უცხოეთში აქვს, რუსეთში აქვს მიღებული განათლება და ნუ ესეთი იდეა აქვს, რომ ვენახი გაჭეხოს და თუთა გააშენოს. თავისთავად შეიძლება ცუდი არ არის, რომ რაღაც ახალი საქმე წამოიწყო, მაგრამ გააზრებული არ აქვს ეს ყველაფერი. უბრალოდ უნდა რომ რაღაცა ძველი მოსპოს და ძმა მიმართა მას როგორც თერგდალეულს, როგორც ესე იგი გიის გადარეულს, სხვათაშორის თვითონ უფროსი ძმა ასეთ რამეს ამბობს, რომ მეც ვიყავიო მოზდოქსო, მაგრამ ჭუიდან კი არ შევშლილვარო. მოკლედ, გიორგი ერისთავი არის აი კლასიკური ტიპის კომიკოსი და შეიძლება ვთქვათ, რომ ან რაღაცნაირი სკოლას კი შექმნა თავისი, საიდანაც გამოვიდნენ მერე ანტონოვი, აქცენტი ცაგარელი და მერე აქეთ მე-20 საუკუნეში და 21 საუკუნეში გადმოვედით და არ ვიცი იარაღთან დაკავშირებით კიდე რო ვახსოვთ, მე-20 საუკუნეში მნიშვნელოვანი იყო როგორც იდეოლოგიური იარაღი. ძალიან. აი განსაკუთრებით. ხო, აი მაგალითად პოლიკარპე კაკაბაძე, აუცილებლად უნდა ვახსენოთ. Ну, მანამდე ახლა ის კი არ გამოგვიტოვებია ილია აკაკი დავაშა. უბრალოდ პოლიკარპე კაკაბაძე, რომელმაც 1928 წელს დაწერა ყველასთვის ცნობილი ყვარყვარე თუთაბერი. და სხვათაშორის კოტე მანჯარიშვილმა რო წაიკითხა, ესეთი რამ თქვა, რომ ეს არის ნამდვილი კონტრრევოლუცია, მაგრამ რო არ დავდგა არ შეიძლებაო და რაღაცნაირად გაიტანეს, დადგეს და საინტერესო რა არის, რომ თელი ცეკა შორის ბერია იჯდა, უყურებდა ამ სპექტაკლს და იცინოდა, ხარხარებდა. არა და მათი კრიტიკა იყო სწორედ. აი ეს არის სწორედ კომედიის ზალა, როდესაც ვიღაცას რო დასცინიან, გონია რომ შენზე არ არის ეს, ის სხვა არის. ამ დროს რეალურად მან წარმოაჩინა სისტემის რაობა, ასე ვთქვათ, სისტემის კრიზისი, საბჭოთა სისტემისა, საბჭოთა სისტემისა, რომელიც ზრდიდა ესეთ ადამიანებს, ყვარყვარეებს, რომელთაც შეეძლოთ განათლების, ზნეობის, არ ვიცი, ღირებულებების გარეშე გზა გაეკვალათ ელიტისაკენ, უმაღლესი ეშელონებისაკენ და თავიანთი მამოძრავებელ პრინციპად გაეხადათ სწორედაც უღირსობა, უზნეობა და უსირცხვილობა, ხო? აი ეს საინტერესო არის, რაც ახსენეთ, ხო? და ამას ხშირად ხვდებით ლიტერატურის ისტორიაში, თეატრის ისტორიაში, მათ შორის. როგორ და განსაკუთრებით, როდესაც ავტორიტარიზმს და ტოტალიტარიზმს შეეხება. როგორ ახერხებდნენ წერლები, რომ და აქ უფრო კომპლექსურად არის საკითხი, რომ დაეწერათ რაღაც, რასაც დაუშვათ ცენზორი ვერ მიხვდებოდა, მაგრამ მიხვდებოდა მკითხველი. აი ამ შემთხვევაშიც, როდესაც თქვენ სპექტაკლი ახსენეთ, ხო? ის ხალხი შეიძლება ბოროტი იყო, მაგრამ ჭკვიანი ხალხი იყო, ხო? ბევრ რაღაცას ხვდებოდნენ. როგორ ვერ ამოიცნეს მათ თავიანთი თავი, მაშინ როდესაც სხვამ ყველა ამოიცნა. ხო, სხვათა შორის გრიგოლ რობაქიძე წერას ადარებდა ჯამბას, აი თოგზე როგორ
gadi gada ruarnda chamovarde da tan ro maqurebels gaagebino da tan eseits moatqo imito ro ik rogor aris itsi ai ai es artistizmi martlats rogori mnishnolovania literaturistvis da gasakutrebit komediografistvis da gasakutrebit mashi roesats ai ugure pidapi da akritikeb adamians romats sheileba khol tsikheshi gikras tavi dagijiros gatsamos da ase shemdeg qolaze qolaze kark shemtkhovashe kho qolaze kark shemtkhovashe შედეგების სამდგარი. ყვარყვარე თუ თაბერს ბოლოს ამხელ საბჭოთა ხელისუფლება, მაგრამ თავარი რა არის, რომ კი ამხელ ხელისუფლება, საბჭოთა ხელისუფლება და მოიშორებს, ესე იგი, რომელიც ამ გზით მოვიდა და ეს იქნება ერთგვარი ესეთი, ისა რა ქვიან, განცდა იქნება, რომ საბჭოთა ხელისუფლება მოიშორა, ეს მუწუკი და ეს ზედმეტობა, მაგრამ ის რომ თვითონ შეუწყო ხელი აქამდე რომ მოსულიყო, აი ეს უკვე ავიწყდება ადამიანს და თან ის აი როგორ გითხრათ, აი ძალიან დაკვირვებული უნდა იყოს ადამიანი, რომ აი ეს ორაზროვნება დაიჭიროს მაგალითად და დაიჭერდა გონიერი მკითხველი ბოლოს როგორ სრულდება იცი ეს შერცხვენილი გადის ასპარეზიდან და მაგრამ რას ამბობს იცი ყვარყვარე ზოგადად ამბობს ასეთი რაღაცა რომ იღუპება სხვა ეპიზოდში ამბობს რომ იღუპება ის ადამიანი რომელიც სირცხვილით მიწაში ჩაძვრება ხო აქაც ამას ამბობს და მე ისევ ამოვწოცდები ხვდებით მე ისევ ამოვწოცდები მაყურებელი გძნობს რომ ამოვწოცდება იმიტომ რომ აქ იგივე ვითარება და იგივე სიტუაციაა სადაც ესე იგი ადამიანები არიან დაჩლუნგებულები, ბროდნაქცევი, რაც თქვენ თქვით, აი ტოტალიტარიზმის ეპოქაა, ყოველთაო კონტროლი, მართვა, ელიტაში მოქცეულების კორუფცია, ძალადობა, ბიზნეს მისაღწევად ნებისმიერი საშუალების გამართლება. კი, ნებისმიერი საშუალება გამართლებულია, როგორც მაკიაველი ამბობს, ოღონ მიზანი უნდა იყოს კეთილშობილური. ჩვენ პირველ და მეორე ბლოკში ვსაუბრობდით კომედიის ჟანრზე, კინოში და თეატრში და ვისაუბრეთ იმაზე, რომ არის ამ ჟანრის სიმცირე. სიმცირე? სიმცირე, კი ბატონო. დღევანდელ ეპოქაში გულისხმობთ. თეატრშიც, კინოშიც რა ხდება ამ მიმართულებით ქართულ ლიტერატურაში უკვე 21 საუკუნეში? ისიც რა არის, ზოგადად იმდენი წიგნი გამოდის, რომ აღარ მიუწოდება მკითხველსაც ხელი ყველაფერზე. აი რამდენიმე წლის წინ მოვიდა ძალიან კარგი მწერალი ყავს თანამედროვე ირაკლი სამსონაძე, რომელმაც დაწერა პიესების კრებული, რომელსაც პირდაპირ ასე დარგვა ტრაგედიიდან უკაცრავად, ხო, ტრაგედიიდან კომედიამდე აბსურდის ბილეთით. Та 7 пьеса агда, იქიდან 6 არის პირდაპირ ასე ქვია, ტრაგიკომედია და ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემებია წარმოჩენილი და სხვათა შორის ირაკლი სამსონაძე მითაც არის გამორჩეული მწერალი, რომ თეატრთან აქტიურად თანამშრომლობს და იდგმება კიდევაც მისი პიესები. აი მაგალითად პირველი პიესა ეს არის ყოფილების სარეცელი. კარგად მახსოვს, იმიტომ რომ თან წერილი დავწერე და იმიტომ მახსოვს კარგად. ყოფილების სარეცელი. რუსაველის თეატრშიც დაიდგა. და კიდე სხვა თეატრებში. წარმოიდგინეთ ესეთი აბსურდული სიტუაცია. ცია რომ უცებ იღვიძებენ სცენაზე ჩანს ქალი და მამაკაცი რომლებიც რაღაცა იმაზე ხის ტახზე წვანან იღვიძებენ ერთმანეთს არიცნობენ არიცია რატომ მოხდნენ როგორ მოხდნენ და პარალელურად ესე იგი იხსენებენ თავიანთ ამბებს ერთი გორელი უბრალო ლეხია რომელიც ვარსალს დაატარებს გასაყიდად მეორე მუსიკოსი ქალია რომელიც წავიდა და ახლა მოხუცებს უვლის უცხოეთში ძალიან მნიშვნელოვანი აქტუალური თემაა რატომ მიდიან ემიგრაციაში ბევრი მიზეზი შეიძლება ადამიანი წავიდეს მაგრამ აი როდესაც სამუშაო საშუალო და მიდის და როდესაც 1000 რაღაცას აკეთებს. ისეთი კარგი ეპიზოდებია ჩართული, მაგალითად, ეს ქალი იხსენებს, რომ როგორ მოენატრა საქართველო და დაინახა ლიანდაგზე ტყემლის ხე. ხო და მე დაელოდა როცა მოისხა ის ტყემალი და იქ გერმანიაში ცხოვრობდა და მე მოკრიფა, მაგრამ ომბალოს ვერსად ვერ შეულოვდა და ომბალოს გარეშე ტყემას არ ეკნებოდა ის სურნელი და მე ბოტანიკურ ბაღში ნახა. აი ნუ არაჩვეულებრივად აქ წერას ეს გაკეთებული და რაც თავარია, აი შოკი რა არის, იცით, ფინალში თქვენ ალბათ ვერ ხვდებით ცოტა აზრებმა გაკიელვათ ვინ არიან რა არიან, მაგრამ ესენი არიან გარდაცვლილები და უცხოეთში წარმოიდგინეთ ემიგრანტმა მამაკაცმა თავისი ტრაილერი ემიგრანტი ქალი გაიტანა და რადგან იმათ ახლობებს ფული არ ქონდათ ერთ კუბოში ჩაასვენეს და ესე გადმოასვენეს საქართველოში და ეს რეალურად სცენა არის კუბოში შიგნით და ამიტომ არის ტრაგიკომედია ხო და ძალიან მნიშვნელოვანია და ფიქრობ რომ წაკითხვისასაც სცენაზე დადგმულს რომ ნახავს მაყურებელი აი ზუსტად ამას აღწევს მე მგონი რომ აი რაღაცა ესეთი კი გაეცინება ნამდვილად სასაცილოა ეს ეპიზოდები მაგრამ თან ცრემლიც მოადგება აი ეს რაღაცა კლასიკური აი როგორი ჩვისებს იუმორი ტრაგიზმს კი კი აი ეს ტრაგიზმი
და მეორეა მაგალითად აი რამდენად ჩვენ გამოვედით ხო საბჭოთა კავშირიდან აი აზროვნებით ხო რანაირად ჯერ თავი გამოაღწიეთ ახლა ვინც დაიბადა 21 საუკუნეში შეიძლება უკვე თავი აქვს დაღწეულია ცოტა ვინც მოესწრო შეიძლება ჯერ კიდევ იქარდა ძალიან საინტერესო ისაა ქანდაკებებს ალაპარაკებს ოღონ ეს არის საბჭოთა ქანდაკებები აი თუ გახსოვთ როგორი ქანდაკებები რო იდგა სადღაც ბაღებს შეიძლება შემორჩენილიც არის ასე კუნთხმაგარი ქალები კაცები ხო რო უჭირავთ ხელში დასანგრევათაც არის ამზად ასაშენებლათაც და აი მათ ოჯახში აქვნევინებს და აი კომედიაც არის და ტრაგიზმიც არის აი რაღაც აბსურდით შემოაქვს მას რომ აი ჯერ კიდევ არის გასავლელი გზა რომ ჩვენ ეს ყველაფერი დავივიწყოთ ჩვენ მაგრამ აუცილებელია ამის და ეს ქანდაკებები მთლიანად უნდა ავიღოთ რადგან რათა ერთვენი დღეს არ გავიდე და გაცოცხლებულები არ დაგხვდნენ მართლა ისეთი ძლიერები არიან რომ შეიძლება რაღაც კონტრევოლუციაც მოაწყონ იმათმა და კიდე ესეთი ასე რომ იცით რა ესეთი კი ალბათ შეიძლება ვთქვათ რომ რთული ჟანრია და ცოტა სიმწირეა მაგრამ არის აი თუნდაც ეს ერთი კრებული და დარწმუნებული ვარ რომ კიდევ იქნებიან ადამიანები რომლებიც წერენ კომედიას თუმცა როგორ არის იცით აი აკაკი ბაქრაძე წერდა რომ დღეს ყველაფერს ქვია პიესა ახლა აქ მწერალმა გამოკვეთა რომ ეს არის ტრაგიკომედია, მაგრამ ყველაფერს პიესა ქვია, დრამა, ტრაგედია, ფარსი არის, კი. და ამიტომ შეიძლება უცებ ვერ შევნიშნოთ ასე ვთქვათ, სანამ კარგად არ გავიაზრებთ, რომ ეს ნამდვილად არის კომედია. დიახ. და აუცილებლად მინდა გკითხოთ იმაზე, რაც საუბრის დასაწყისში ახსენეთ. და ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია ჩემი აზრით. დღეს, როდესაც ჩარჩოები მორგვეულია, თქვენ ეს აღნიშნეთ. აი ამ მოცემულობაში რა ევალება მწერალს, რა როგორ უნდა მოაქციოს თავისი ნაწარმოები რაღაც სისტემაში. ან დატოვოს უსისტემოდ, მაგრამ იმ უსისტემობასაც რაღაც ჩარჩო ენიჭება საბოლოო ჯამში, როდესაც საბოლოო წერტილი დაისმება. რა გამოწვევების წინაშე ედგანან, აი ამ მორღვეული ჩარჩოების ფარგლებში დღეს და არ მხოლოდ ქართველი ავტორები, მაგრამ მათ შორის ქართველი ავტორების ნაწილი უფრო მეტად გვაინტერესებს. რა თქმა უნდა, დღეს ყველა ჩივის უდროობას და ვერ კითხულობენ ადამიანები, იმიტომ რომ დრო არ აქვთ და აი წერალსაც თითქოს ის აქვს, პათოსი აქვს დაკარგული და მართლა უნდა გინდოდეს წერა, რომ დღეს საქართველოში განსაკუთრებით წერა გააგზავნო, იმიტომ რომ ეს ვერ იქნება შენი შემოსავლის წყარო. გამოწვევები ძალიან დიდი არის. ეხლა რო აღხსენეთ როგორც იდეოლოგიური იარაღი, დღეს ამისი წმენა რომელ წერას აქვს ასე გამოკვეთილად ვერ გეტყვით ხო იმიტომ რომ არ ვიცი მე ძალიან იშვიათად მახსენდება შემთხვევა როდესაც წერალს კი იწევთ ხოლმე თქვენ და ძალიან კარგია ეს გადაცემა მაქტუალს აისით მაგრამ რაღაც აქტუალურ თემებზე წერლებს მაინდამაინც არ ეკითხებიან აზრს ამიტომ წერალს ჭირდება რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ აი ეს ბაზისი შეიძლება ნიჭი კონდეს მაგრამ უნდა გადახედოს აუცილებლად რა შეიქმნა როგორ შეიქმნა თუნდაც არ ამბობენ დიდად და შეიძლება ამისი მიზეზი ის იყოს რომ როგორც ხშირად ამბობენ, მათ ჭირდება დისტანცირება რაღაც მოვლენისგან, რომ შემდეგ მხატვრულ ტექსტად აქციონ. შეიძლება თავს ეკავებენ იმიტომ, რომ ყველა არა, ზოგიერთი ძალიან აქტიურად გამოთქვამს თავის მოსაზრებას, მაგრამ ზოგიერთს ალბათ აქვს ის მოსაზრება, რომ ჩემი ტექსტი, რომელიც შეიძლება 10-15 წლის მერე დაიწეროს, არ მოვიდეს წინააღმდეგობაში იმასთან, რაც ნათქვამი მოქვს. მოვლენის პარალელი. ხო, ისეთ რა, მან მხარე არ გამოჩნდეს ალბათ ამისი ეშინია. კი ბატონო, შეუძლია, მაგრამ იცი როგორ არის, რომ ეხლა არიან ჭერმეტყველი მწერლები, ეგეც უნდა გავითვალისწინოთ, არიან წერლები, რომელიც კარგად წერენ, მაგრამ ისე კარგად ვერ ლაპარაკობენ და ამიტომ ვთქვათ გამოხატონ წერილობითაც რაღაცნაირად თავიანთი აზრი, მაგრამ რაღაცნაირად უნდა, არ ვიცი, მართლა სოფლიოში პრობლემა არის ეს, რომ წერალს არავინ არ უსმენს და თვითონ წერლისკენაც აი გზები არის როგორ გითხრა ძალიან ცოტა ადამიანი მიდის ასე ვთქვათ წერალთან და გამომცემლობასაც ათასნაირი სჭირდება ხრიკი რომ თან ისე რა მთლიანად ბაზრის მოთხოვნილებას არ დაემორჩილოს იმიტომ რომ ბაზარი რასაც მოითხოვს ხშირად კი ბატონო აქტუალურია მაგრამ ისეთი მნიშვნელოვანი შეიძლება არ იყოს იმიტომ რომ დღეს მაინც დღესაც და ყოველთვის ასე იყო რომ მასობრივი კითხველი მაინც სხვა უფრო გართობაზეა ორიენტირებული და არა პრობლემების მოგვარებაზე რაღაცა მეტაფიზიკურზე და ირაციონალურზე, რაც ქმნის საერთოდ ზოგადად ხერხემალს ადამიანის არსებობისას, ხო? ამიტომ რთულია მოცანის წინაშე დგას, რა თქმა უნდა, დღეს ძალიან დიდი მადლობა. კარგი ის აქვს გამოცდილება სხვების სახით. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. თქვენ დიდი მადლობა ძალიან საინტერესო საუბრისთვის. მაია ჭალიაშვილი იყო ჩვენი სტუბარი. და ამით ვასრულებთ საუბარს კომედიაზე, მე მგონი ბევრი რამ საინტერესო ითქვა. დღევანდელი გადაცემის მსვლელობისას, რა თქმა უნდა, ჩვენი არაჩვეულებრივი სტუმრების დამსახურებით